Cinegan Sakmeta sa ministrus mier gavcelebul informatsias rom rusuli saokupatsio jarebi sazgvis piras soplebshi sa demarkatsio samushaoebs akhortsieleben Shidakarkhis rayonis mosakhleobats adastorebs. Nikozelebi qvebian rom rusuli sagushagavebidan 200 metrshi mesazgvrebi ori dghis tsin territoriebs nishnatren. Ra pirobebshi tskhovroben sazgvis piras soplebshi da ramdenad aris datsuli mati usaptqoeba. Detalebi Ani Tamazashvilis reportashi. Საკუთარი ნაკვეთები დიდი ხანია არ უნახავთ, თუმცა შიდაქართლის რაიონის სოფელ ქვემონიქოში უკვე ორი დღეა საუბრობენ, რომ რუსებმა საზღვარი გადმოწიეს. ქვემონიქოზელები გვიყვებიან, რომ რუსული საგუშაგოებიდან 200 მეტრით აქეთ ნეიტრალური ტერიტორიისკენ მესაზღვრეები აზომით სამუშაოებს აწარმოებდნენ და სანიშნეებიც დატოვეს. ისაავთ გაკეთებული იმის აქეთ გადმოვიდნენ კიდევა და გათხილი გაცაუდა რა რამდენი ხის წინ მოხდა? ორი დღის უკვე უშიც როგორ გადმოვიდნენ რამე მონიშნეს ჩაარჭეს როგორ? ეს კოლები ჩაარჭეს რა. იყავით იქეთ გადასული? მე არა. ესე ამბობენ საფოლში ამბობენ ხედაინც ეს. არა მეზობლის კაცი იყო და იმან ახთავისული. საზღვრის გადმოწევაზე არაფერი გაუგიათ ზემონიქოში, თუმცა გამუდმებული სროლისხმა და გაუსაძლესი საცხოვრებელი პირობები საზღვრის პირას სოფლის მოსახლეობას უკვე ორი წელი აწუხებთ. არ აქვთ წყალი, შეშა, საკვები პროდუქტები. აქ მაცხოვრებელთა უმრავლესობას ვერც მოსავალი მოჰყავს, რადგან მათი ნაკვეთები ოკუპირებულია. სროლების ხმა ისმის, მაგრამ აქეთკენ არის ურიან, ახლა სიმართლე რო ვთქვათ. Უფრო არის ცხინვალის მხარეზე სროლები. Პრობლემები ის არის, რომ წყალი ჩამოგვიწყვიტეს და სოფელი არის ძალიან დიდ უწყლოობაში. Რომ აი მწვანილი რა არის, უბრალო მწვანილი ვერ მოგვიყვანია სოფელში. Აი ეს უბედურება, არ ვიცი, ერთი სიტყვი ძალიან დიდ გაჭირვებაშია სოფელი. Arian ისეთებიც ვისი სახლიც არაკონტროლირებად ტერიტორიაზე დარჩა. Მათი სახლები მთლიანადაა დაცხრილული, არ არის ელემენტალური საცხოვრებელი პირობები, თუმცა წასასვლელი არც ადაქვთ. არაკონტროლირებად ტერიტორიაზე მარტო მე კი არა, რამოდენიმე სახლი არის აქ, რომ არაკონტროლდება, იმიტომ რომ ესენი აქეთ არიან, არ აქვთ უფლება იქით გადასვლის ამათ სამართალდამცავ ორგანოებს. ო და ყოველ წუთს შეიძლება, ყოველ წუთს რა ვიცი, როდის დათვრებიან და როდის რა მოულით რუსებს, თორე ოსი უკვე იმათ ქეშარი, რუსის ქეშარი უკვე. ვეღარაფერს ვეღარ აკეთებენ, მაგრამ რუსია მთავარი. ხო და ყავს პატარა ბავში, კაცო, 2 წლის ბავში მყავს, შვილიშვილი. აქ ამყავს, საწავიყვანო. სასაზღვრო სოფლის მოსახლეობასთან შესახვედრად ჩვენი საქართველოს თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანიაც ჩავიდა და მათი პრობლემები მოისმინა. აქ აქვთ მოსახლეობას დიდი პრობლემა, იგივე მიწაზე როგორი მუშაონ, სარწყავი საშუალებები არ არსებობს, არიგაციო სისტემა არ არის. აუცილებელი არის სკოლელებს ჰქონდეთ ციგნები და ეს ციგნები უნდა ჰქონდეთ უფასოდ, იმიტომ რომ არა აქვს შესაძლებლობა აქ იყიდონ. ჩვენი როგორც პოლიტიკური ოპოზიციის ამოცანა არის, რომ ხელისუფლებას მოთხოვოთ ყველა ის ვალდებულება, რომელიც აქვს ხალხის წინაშე აღებული, შეასრულოს და ჩვენ თვითონ, რა თქმა უნდა, მხარი დაუჭიროთ ამ ადამიანებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, რუსეთის საოკუპაციო ჯარებმა სადემარკაციო სამუშაოები დიცის, არბოსა და ქორდის მიმართულებითაც განახორციელეს. ეს ინფორმაცია ვანო მერაბიშვილის უწყებან გუშინ საღამოს გაავრცელა. უკვე დღეს გავრცელებულ ინფორმაციაში კი შინაგან საქმეთა სამინისტრო კონკრეტულ სოფლებში დემარკაციულ სამუშაოებზე აღარ საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ უკანონო დემარკაცია ხელს შეუშლის მოსახლეობის თავისუფალ გადაადგილებას და სოფლებისთვის წყლის მიწოდებას. მოსახლეობას წინ ზამთარიელის, თუმცა ადგილობრივების სეზონურ პრობლემებს მოუმზადებლები ხვდებიან. მათ არც წყალი, არც საკვები და არც შეშა აქვთ. არ არის დაცული არც მათი უსაფრთხოება, რადგან ზემონიქოში განთავსებული ქართული საგუშაგოდან 500 მეტრში უკვე ოსური დროშა ფრიალებს. ევროსაბჭოს ექსპერტები საქართველოს ხელისუფლებას უგზო-უკვლო დაკარგული სამი ოსი მოქალაქის, ალან ხაჩიროვის, ალან ხუგაევის და სულტან პლიევის მოსაძებნად დამოუკიდებელი გამოძიების ჩატარებას თხოვენ. ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენელთა განმარტებით კი ოსი მოქალაქეები ქართულმა ძალებმა 2008 წლის 13 ოქტომბერს დააკავეს. ევროსაბჭოს ექსპერტების მიერ მომზადებულ მასალაში აღნიშნულია, რომ 2009 წლის მარტში ინტერნეტში განთავსდა ორი ვიდეო მასალა, სადაც აღბეჭდილი არიან ხაჩიროვი, ხუგაევი და პლიევი, რომლებსაც ძალადობრივი მეთოდით კითხავენ. ევროსაბჭოს ექსპერტების აზრით, რაიონულ პროკურატურას ამ საქმის გამოძიების უფლება უნდა ჩამოერთვას და ასევე უნდა შემოწმდნენ ქართველი პოლიციელები, მათ შორის სპეცდანიშნულების პოლიციის ქმედებებით.
Napisim Sajulta Institutic, Hvali Denzala, Shishadis, 1 octombrie, Dan Sajule, Biverdict, Tbilisi Sakala, Kosa Samartlushim, Holod, Mkrolobi Sakmeb, Zakamoitan. Napisim Sajule, Bis Procesim, Shemtkova, Shigai Marteba, Tuamas, Orivem, Harian, Holod, Pralde Bulitros. Tlaskism Sajulta, Sherchevis, Imitirebul Proces, Jurnalist, Debita Estren, Tumsamu Samartlem, Ikvegan Martarum, Video de Potogada, Reba, Darbaši, Imitacis, Naziliko. Kahteba Tuara, Napisim Sajulta Institutic, Samartliani, Sasamartlus, Garantitemas, Ninisa Guarelize, Kanakzops. Când șeguanii libertanți bătăm o samartlis mierșed genili napitim să jule biscandidată siași, tevalde boli xardgamut xadet tbilisi sa calacosa samartloși, napitim să julta xdomis darbasci. Xalidan aseti utrabeșe să zlat tbilisi ne bismieru jachșime vides. Tu converze mitite boli sa calacosa samartlo es imas nișnabsram, tu con verdictis gamut ani șansi gătlevat. Axalisis xli samartlis a procesul codexis talași șeslam de erti dritadre. Sakalakos sasamartloshi msajulobis sherchevis imitirebuli protsesi iqveba. Protsesze mivida qvela vinc ki gamoizexis, matgan 12 ki braldebisa da datsvis mkhareebma sherchies. Mosamartle Nino Sandudze mxdomis daqrebisas ganmarta rom video da foto gadageba sasamartlo darbasshi imitatsiis shemadgeneli natsili iqo. Sored mediistvis dakhovruli protsesebia ert-erti mizezi, ris gamoc juristebi kartul martlumsajulebas undoblobas utsxadeben. Pikromen rom napitsmsajulta instituti samartliani sasamartlos garanti ver gaxdeba. Gonia rom zalian nachkarevi ase napitsmsajulta instituti shemogeba da ziritadi idea am ახალი ინსტიტუტის დამკვიდრების არის ის, რომ პასუხისმგებლობა საკმაოდ შებღალული რეპუტაციის სასამართლოდან გადავიდეს, გადანაწილდეს ნაფიცმსაჯულებზე და საზოგადოებას ხელისუფლებამ უთხრას, რომ იცით რა, ჩვენ უკვე ვეღარ დაგვადანაშაულებთ თქვენს უკმაყოფილებაში სასამართლო ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ აქ უკვე გადაწყვეტილებას იღებ სასამართლოს გამართვის პოზიტივი ეს არის, რომ საზოგადოება მონაწილეობს მართლმსაჯულების განხორციელებაში, თუმცა საზოგადოებას და კონკრეტულად მართლმსაჯულების წინაშე მყოფ ადამიანს აინტერესებს სამართლიანი გადაწყვეტილება. ნაფიცმსაჯულთა სასამართლო სამართლიანი სასამართლოს გარანტი ნამდვილად არ არის. 2010 წლის 1 ოქტომბრიდან მთავარი მოსამართლე ხდები შენ. 2012 წლის 1 ივლისამდე მსაჯულები ვერდიქტს მხოლოდ თბილისის საქალაქო სასამართლოში და მხოლოდ მკვლელობის საქმეებზე გამოიტანენ. ნაფიცი მსაჯულების პროცესი გაიმართება იმ შემთხვევაში, თუ ამას ორივე მხარე ან მხოლოდ ბრალდებული ითხოვს. მათი არჩევის წესი ასეთია: 50 მოქალაქის საარჩევნო სიიდან შემთხვევითი პრინციპით შეირჩევა. ნაფიცი მსაჯულების კანდიდატთა სიაში ანბანური თანმიმდევრობით მიეთითება პირის სახელი, გვარი და მისამართი. ანუ მხარეებმა საქმის არსებითი განხილვის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე მსაჯულების ვინაობა უკვე იციან. მსაჯულები კი ბრალდებულის ვინაობას და საქმის დეტალებს მისი არსებითი განხილვის დღეს ეცნობიან. ეს ორი წელი, რომელიც გამლო დამიმზადებით სასამართლო ხელისუფლება ამ ახალი პროცესისთვის და გამომდევლობის მნიშვნელოვანი ცვლილებებისთვის იქნება რეალური და წარმატებული. Ისაც ვფიქრობთ, რომ აბსოლუტურად მსათაურთ. ხვალიდან ნაფიცმსაჯულთა სასამართლო ვერდიქტს მხარეების თანხმობის შემთხვევაში მხოლოდ იმ საქმეებზე გამოიტანს, რომელსაც 1 ოქტომბრის შემდეგ ჩაიდენენ. იმიტირებული პროცესისგან განსხვავებით კი არც დარბაზში და არც სასამართლო შენობაში გადამღები ჯგუფები აღარ დაიშვებიან.